გამარჯობათ, ქალბატონებო და ბატონებო და გიწევთ ისე მორიგ სერიაში ვატოს და ტატოს პოდკასტი. დღეს არის ჩვენი აქტიური ჰოსტი ვატო და აქტიური თანაწამყვანი ტატო. ტატო მიესალმე ხალხს. გამარჯობა. მოგეთ დღეს რას ვარჩევთ ტატო? აი, მოკლედ ტატო როგორ ხარ? რავი, მე კარგად ვარ ვატო. თეორია შენ იყო კარგად. კი, მეც კარგად ვარ. როგორ ჩაიარე შენმა კვირამ? ისო ბეთანიაში ვიყავი, ამჯერად მეგობართან ერთად მუსიკას ვწერდი, მოგეხსენება ეგ ჩემი ერთ-ერთი საქმიანობაა. ვაუ. გაგვიზიარეთ თქვენი მუსიკა. შეგიძლიათ ერთი მუსიკა გააზიაროთ? ვიმღერო? Live-ში. ის რო არის Genius-ი, ხო იცი YouTube channel-ი რო. ნუ ეგეთ მაჩი მარტო რომ ღერიან ხოლმე რაღაცები საშინლად. კი, ანუ ფაქტობრივად ლექსის წაკითხვა არის. კი, ეგ არის. ეგ არის. მაგრამ ზოგი კარგად ვკერის, მაგალითად Billie Eilish-ი. მართალი. Billie Eilish. ეს Billie Eilish მართლა ძალიან კარგი არის. მანდა ჰოლანდიაში აქვს კონცერტია, ხო შენ მითხარ? კი, რაღაც კონცერტი ექნება. უი, ისიცი, ისე პროკირო დაიჭირეს. არ ისე პროკირო დაიჭირეს შვედეთში. რა? არ გიყვირს. ბიჭო, არა დაიჭირეს ჩხუბის გამო რა, ვიღაც ორი ტიპი ცემეს, მაგრამ რეალობა ისეთი იყო, რომ ეს ორი ტიპი დაყვებოდა ისე პროკის და მაგის სასტავს რა და მაგათ დაცვას გადაატეხა თავზე ნაუშნიკი რა, ეს დიდი ნაუშნიკები რო არის რა. გადაატეხა თავზე, ეჩხუებოდნენ და ისე რა ქვია, ამათმა ცემეს რა და ყველა ჩააყვდეს ციხეში, ანუ ASAP Rocky, ორი მაგის მეგობარი და ეს დაცვა რა და თან მინიმუმ 2 კვირა შეუძლიათ გააკავონ, მაგრამ შეუძლიათ კიდევ უფრო დიდხანსაც გააკავონ რა, ანუ სამ გამოძიებას არ მორჩებიან და ანუ მეტი რა ამასობაში მთელი თურ აქვს ევროპაში, ანუ ევროპაში რა, ბევრ ქვეყანაში და დაახლოებით $1 მილიონ კარგავს ამ იმით რა, ანუ კონცერტების გადადებით თან ძალიან ბევრ კონცერტში მთავარი ჰედლაინერი არის რა, ანუ ყველაზე მთავარი აქტიერი, რის სანახავადაც მიდის ხალხი. ხო და რა, ამ ხელ ამბავი ხდება და აი ხა ძალიან ბევრმა არტისტმა და ბოიკოტა შვედეთი და ტაილერი, Schoolboy Q ძალიან ბევრმა არტისტმა ჩვენ აღარ ჩავატარებთ კონცერტს შვედეთშიო. რავი, სააცილო ამბები ASAP Rocky. კი. მაგრამ რავი, ალბათ ძალიან დიდ დანაკარგსაც არ იგრძნობს იმედია. Thoughts and prayers, როგორც ეთქვენ. Thoughts and prayers to ASAP Rocky. კი. ნამდვილი გმირი. ASAP Rocky და კიდე ვიღაც დაიჭირეს, ხო? ვიღაც ეგ დიდი ხნის, ეს 21 Savage. ნუ ეგ ხო 21 Savage. არა, ეგ ხო დიდი ხნით დაიჭირეს თუ რაღაც. ხო, ეგ დაიჭირეს вообще არალეგალური იმიგრანტი იყო. ამუშთა რომ ინგლისელი იყო და არადოკუმენტირებული იყო, არადოკუმენტირებულად ჩავიდა ამერიკაში. და ისე რა ქვია, რავი, უნდათ რომ გააბრუნონ ინგლისში, მაგრამ ნუ ამათ უნდათ რომ დააბრუნონ და ხო ხდებიან ხო თან ზანგი რო არის რა, ანუ ხმარობენ მთელ ამ რა racial იმას რომ რადგან ზანგი არის, მაგიტომ უნდათ და რაღაც მთელი ეს ორგანიზაციები ხარს უჭერენ. არა, 21 Savage ხო არის. კიდე სხვა დაიჭირეს ვიღაცა იმაზე რა ქვია. რაღაცა money laundering, ფულსა თეთრებდა თუ რაღაცა. აი, 69-ზე იძახი? ხო. 69. ეგ ტიპი ძალიან დიდი ხნით დაიჭირეს, ანუ. კი, რაღაც 21 წელი არ არის დაჭერილი თუ. 20 დაჭერილი არ არის მაგდენი ხანია, მაგრამ მაგდენი მიუსაჯეს. მე ჯერ მიუსჭიათ, მაგრამ ხო 21 Savage вообще ძალიან ბევრ რაღაცაში იყო ჩარეული, ანუ თან даже ერთ-ერთი ის არის call არის TMZ-მ გამოუშვა, რომ ვიღაცას ეუბნება, რომ ვიღაცა მოკლას, ანუ აბარებს ვიღაცის მოკლას რა, assassination-ის არის ერთ-ერთი მუხლი, რომელთაც უნდათ რომ განსაჯონ რა. რა გაქურდები და თან ყველაფერზე ძალიან ბევრი ვიდეო არის რა, ანუ როგორ ქურდავენ რაღაც ადგილებს. თან ახლა ისეთი ტიპი არის, სამ ფერის თმა აქვს. ძალიან გამოკვეთილი გარეგნობა აქვს და პირდაპირ ჩანს ვიდეოში რა ყველაფერი რა, ანუ აი აშკარად აკეთებს რა. მაგრამ ეგ მაგაზე უფრო საოცრება არის YNB Melly რა. YNB Melly არის, არ ვიცი გიც თუ არა. ძალიან mainstream-ში არ არის ეგ ამბავი რა, YNB Melly არის ვიღაც რეპერი. მოკლა თავისი
allegedly მოკლა თავისი ორი უახლოესი მეგობარი რაღაც ფინანსური ინტერესის გამო, თუ რაღაც ფინანსური რაღაცის გამო რა. და თან როგორ მოკლეს რა, ჯერ ხომ მოკლეს. მიდიოდნენ ერთი მიმართულებით, ჯერ არ ვიცი გასაქცევად. მერე გამობრუნდნენ, ანუ GPS-ით ნახეს რა, მერე ყველაფერი მაგის ტელეფონში რა, ანუ GPS-ი სად გაიარა რა. ჯერ გადიოდნენ სხვა მიმართულებით, მერე გამობრუნდნენ საავადმყოფოში და მოიტყუეს, რომ ვიღაცებმა გვესროლესო და ისე რა ქვია, მოხვდათ რა ჩვენ მეგობრებსო. და ისე რა ქვია, კადრები არის ამ ტიპს თავის მკვდარი მეგობარი როგორ გადმოყავს მანქანიდან ხელით უჭირავს საავადმყოფოში როგორ გადმოყავს. ან წარმოგიდგენ რა ამაზე ზენდა რა, ანუ რა შეშლილი უნდა იყოს ადამიანი რა, რომ ეგეთი რაც გააკეთოს რა, ანუ ძალიან საოცრება არის ამის ყურება რა. ამ ტიპის ვიდეოების. ამიტომ როგორ ამიტომ ურჩიოთ მსმენელს რომ არ მოусმინონ რეპს. ნამდვილად კლუბამდე მიყავ ხარ კრიმინალი პირდაპირ. კი. არა. ისიც ხომ მოკლეს, მაგრამ ის ცოცხალია. თუფაკი. ვინ? თუფაკი ცოცხალია ხო იმაში? ეგ იცით ეგ თეორია საიდან მოდის რომ ცოცხალია? არა, ეგ არ ვიცი. მე ვიცი ის საიდან მოდის. ის რა ქვია, პოლ მაკარტნი რომ მოკვდა და გადაცვალეს თუ რაღაც. რა, ვინ გადაცვალა პოლ მაკარტნი? ეგ არ იცი? არა. პოლ მაკარტნი თავის დროს მოყვა რაღაც ავარიაში. ხო. და იმის მერე, ანუ ბიტლსი რომ დაიშალა და რაღაც. სამბანს სიმღერებს აკეთებს? ხო, იდეაში რომ უფრო ბანს სიმღერებს აკეთებს, ეგეთ შეთქმულების თეორია. სერიოზულად ჯერათ მაგის რომ პოლ მაკარტნი მოკვდა და გადაცვალეს. იმიტომ რომ ბრენდი იყო და რაღაც ფულს აკეთებენ. აუ, ეგეთი რაღაცების ვიზეთ ძალიან უაზრობა არის, რამდენი მითები არის ეს ну ცნობილ ხალხსა და მედიაში და მუსიკოსებზე განსაკუთრებით რა ვშე მერილ მენსონზე და ის მითიც ну მერილ მენსონზე ცნობილია მაგრამ ის მითი იცი რომ კაპიტალიზმის პირობებში ეთიკური მოხმარება არის შესაძლებელი? ვაუ ეგ ნამდვილად დაუჯერებელია მაგას უფრო დაუჯერებელი ისე რომ ნეკნები ამოიღო მერილ მენსონმა აი რა ვისრული უაზროები რა ანუ ხალხს ანუ მე მახსოვს მეხუთე კლასში ვიყავი თუ რაღაც შეიძლება დაჟე უფრო ნაკლებ კლასში ვიყავი რა რომ ჩემი კლასელები არჩევდნენ რომ მერილ მენსონი არის რაც ბოროტი ეშმაკს სული მიყიდა და ანუ რაღაც ესეთი იდეები რო არის რა და პლუს ის რომ ნეკნები ამოიღო რა რაც ფიზიკურად არ ტარდება ეგეთი ოპერაცია ანუ არსად ნეკნები რომ ამოიღო მოკვდები ანუ შეუძლებელია ვერ გასწორდები რა და ანუ მე რამოდენიმე არტისტია და ეს როგორ კაცებს ხო ერთი ნეკნით ნაკლები აქვს ქალებზე ეგ ისე ეგრე არის ჯوار მართლა მაინტერესებს რა არის აცილო რამდენი ნეკნი აქვს ადამიანს მე რა ვიცი კი არ დამიფლია რა თქმა უნდა არ არის სწორი რატო და ქონდეს ერთი ნეკნით მეტი ვაი მე просто ბიბლიაში ხო წერე და მაინტერესებდა რეალობასთან თუ აქვს რამე კავშირი არა ანუ ერთი ზედმეტი ქონდა უბრალოდ არა ეგ მართალია ისინი რა ქვია აი განათხრები ჩვენი წინაპრების და რაღაცები აჩვენებს რომ კაცებს ერთი მეტი ნეკნი ქონდათ ესეც ხუმრობა არის თუ კი რა თქმა უნდა ღმერთო ჩემო აი ბიჭო მაყურებელი ყავს რა და შეიძლება ვერ ჩაწვდეს ხა შენს ღრმა ლოგიკას და Rick and Morty IQ-ს დონეზე შეიძლება ვერ ფიქრობს რა Rick and Morty level IQ არა აქვს მე იმედი მაქვს რომ სმენელმა იცის რომ თანაბარი რაოდენობის ნეკნები აი თუფაკზე ვიტყვი რა თუფაკის გონიათ რომ არის სადღაც ანუ მაგისი მამიდაშვილი თუ კაზენი თუ ვიღაცა რა ქალი არის ძალიან FBI-ს most wanted list-ზე არის რა, ანუ არ ვიცი ქართულად როგორ ამოვიტყო. ყველაზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის მაგარის მონახვის რა, იმიტომ რომ რა ძალიან ბევრი ბანკი გაძარცვა და ტერორისტული ორგანიზაცია ქონდა ამერიკაში და ასე შემდეგ რა. და მე გაფრინდა სადღაც არ ვიცი აფრიკაში რა. და გონიათ რომ იგივე აფრიკაში არის თუფაკის რა თავის სამშობლოში დაბრუნდა რა ჩუმად. გაიქცა. არა, არის ალბათ. ეცოდი რომ ეჭვი იყო რომ კუბაში გაიქცა. ხო, მე მგონი კუბაში. ხო, მამით ხო იცი ჩემთვის ანუ აფრიკა, კუბა, ესეთი მექსიკა რა, ყველაფერი ერთ იმაში გადის რა, ანუ ერთ კატეგორიაში რა. შენთვის არის მარტო
სამხრეთ ამერიკა ყველაფერი. აჰა, ყველაფერი. ან ჩემთვის არის ამერიკა, ევროპა, აზია და აფრიკა. და კაი ანტარქტიდაც შეიძლება ცალკე რა, ანუ მაგ 5 ადგილად არის დაყოფილი ყველაფერი რა. ჩემი გეოგრაფია და ქვეყნები ყველაფერი გაერთიანებული. ხო. კი. ლოგიკურია. ფიზიკურადაც რო შეხედო რა, ძირითადად ვერ გაარჩევ რა, ანუ ერთი იმის არიან ხოლმე რა. ერთი რის არიან ვატო? ერთი აღნაგობის. აფრიკელები და ფიზიკურობის. ანტარქტიდელები? არა, ანტარქტიდელები ცალკე არიან. ამით ანტარქტიდელები არ ვიცი, ვინმე არის ვაფშე ანტარქტიდაზე, ვინ ცხოვრობს? რავი, მეცნიერები ვინც არიან, ეგენი მარტო. მე ვიცი რომ ერთი გადაცემა არის, ვიღაც ქალი არის მექსიკელი, ვიღაც ქალი არის ტეხასელი და გადაცემა აქვს Life Below Zero, სადაც ანტარქტიდაზე არის და მან ცხოვრება იდეაში არ გაქვს უფლება რა, თვითონ იქ ვინც ცხოვრობენ, რაც ტომები თუ არ ვიცი ვინც არიან მან რა, მაგათმა უნდა გააწყვიტონ შენ უფლება გაქვს თუ არა რა და მაგასთან ერთად ბიზნესი არც ცხოვრობენ ტომები. არა, კი, იმინა ცხოვრობს, არა, ვიღაცები ცხოვრობენ, რაც ესკიმო ტიპები არ ცხოვრობენ. ეგენი ჩრდილოეთში. ეგ არის გრინლანდია. ანტარქტიდა სამხრეთით არის ვატო. ერწამს ზემოთ რო არის, იმან ზედა და ქვედა ხო ერთდება რეალურად. რა? ანუ ეს რუკაზე ხო ხატია ქვემოთ თეთრი ის რა. მე ზემოთ თეთრი ის და ეს ხო ანუ კავშირი არის ამას შორის რა. ანუ ცალცალკე არის? ანუ ცენტრში ვინ არის? დედამიწა ხო სფეროა ვატო. ხო? სფეროს ხო პოლიუსები აქვს? კი. არის ჩრდილოეთ პოლიუსი. მაგითკენ არის გრენლანდია და ეგეთები ზემოთკენ გრენლანდიის ჩრდილოეთით არის ჩრდილოეთ პოლიუსი. და სამხრეთ პოლიუსი არის ანტარქტიდა. ორი სხვადასხვა არის? ანუ დედამიწა სიგანეში არის? გეხვეწებით ხარ რა ხო ძალიან გთხოვ. არა, მე თვითონ მე მგონა სიგრძეში იყო. ეხა დავგუგლავ რა. მე არ მგია შენი. როგორ წარმოგიდგინა? ბიჭო, მე წარმომედგინა რომ აი ნახე, ეს წარმოგიდგინა ბიჭირს. ვაიმე, იმდენი ხანი, ვაიმე, რუკისთვის იმდენი ხანი არ შემიხედავს, პროსტა ვაფშე არ მე მგონა ზემოთაც იყო თეთრი ხაზი. რა? ეხლა უყურებ რუკას მარტო ქვემოთ არის ანტარქტიდა. მე მეგონა რომ ქვემოთაც იყო და ზემოთაც. როგორ იქნება ქვემოთაც და ზემოთაც სფეროა დედამიწა? ხო, მაგრამ ანუ ხო არის ადგილები რომელიც ეგ უკავშირდება ერთმანეთს. მე მგონა რომ ზედა და ქვედა უკავშირდებოდა, მაგრამ გვერდები უკავშირდება. დანარჩენი მსოფლიო სად არის? ამიტომ არის საჭირო გეოგრაფიის სწავლება შემოვიტანოთ უფრო ძლიერად სკოლებში. არ ვიცი დადო რა გითხრა. აივე. ანუ არ შემიხედავს პროსტა ანუ აი არასდროს არ დაუკვირებულო რუკას საკმარისად რომ განსხვავება შემემშნია რა. შემთხვევით აღმოჩნდი flat earth-ერი ხვდები მაგას. ძალიან დაუნეული ფოტო არის რა. რა ფოტოს უყურებ? ძალიან. დედამიწის. რა? ანუ წელ რუკას უყურებ? ბიჭო, არა განიერია, მაგრამ ეხა მივხვდი. მაგრამ ხო, როგორც ჩანს აქამდე არ დავფიქრებულ ვარ. კაი და ხო, რავი, არ ვიცი, მამიდა, ეხა მაინც არ ვიცი Life Below Zero ჩრდილოეთში არის თუ სამხრეთში არის. ალბათ ჩრდილოეთში. იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, სამხრეთზე არ ცხოვრობს არაფერი ტომები. ერთადერთი რაც იქ არის ისინი სამეცნიერო ექსპედიციები და იმათ აქვს ბაზები და რაღაც. ხო, მაშინ ანუ აქ ისეთი პონტი არის, რომ ცხოვრება თუ გვინდა უფლება უნდა მიიღო იქ ვინ ცხოვრობენ მაგათგან. ეგ ჩრდილოეთში ზოგადად მომგებიანი ბიზნესი უნდა კონდეს. და ამ ხალხს აქვს ჰოსტელი, სადაც რჩება ხალხი. მაგარი. და დათმა შეუტია ერთხელ და კინაღამ მოკლა. მაგრამ დაჭრა ძალიან ცუდად, ანუ კინაღამ სიკვდილამდე მიიყვანა რა. მაგრამ დატოვა ეს ფაქტიურად მკვდარი არისო რა. და წავიდა, რა ხო ტოვებენ ხოლმე დათვები რა. იმას რა ქვია, ბომბის სამ შეჭამენ და რაღაც.
და ეს გადარჩა. იარაღი აიღო. გავიდა მაგ დათვის საძებნაო და მოკლა. რავი. საოცრება. ნამდვილი რევანშის ისტორია. ხო, ალბათ ჩრდილოეთში არის, იმიტომ რომ თეთრი დათვები ჩრდილოეთში არიან ვატო. ხო. აუ სადღაც წავიდხე თეთრი დათვების ფოტო იყო თუ რაღაც რა. და ის რომ მალე აღარ იქნებიან თეთრი დათვები ვიღაცამ Facebook-ზე კომენტარი დააწერა რა. თავი რომ ძალიან ჭკვიანი და ის რო გონიათ, ხო იცი აი ათეისტები რო არიან რა და თავი ძალიან წინ რო გონიათ ყველაფერს და ღმერთი არ არსებობს. აი რაღაც ეგეთი კომენტარი იყო რა რაღაც. რატო იყო ეგეთი? მართლა შეიძლება აღარ იყვნენ მალე. რატო ვაიმე ეს climate change და ის არ გადამრე bullshit-ი არის და ყველა გჯერა მაგის. ახლა ხუმრობ ხო, გთხოვ მითხარი რომ ხუმრობ. არა, არ ხუმრობ. არა, მისმინე, ჩემი აზრით იცი რა არის? კლიმატი ხო იცვლება. გასაგები არის. ან და ისეც კი ვიცი რომ ჩვენ გამოიცვლება ძალიან დიდწილად რა. მაგრამ ისეც ხო იცვლებოდა. ანუ ისეც ხო ტრაექტორიაზე იყო, ანუ ცოხნის წინ იყო 70000 წლის წინ იყო დიდი გამყინვარება და მაქამდეც რამოდენიმეჯერ არის იყო დიდი გამყინვარება და გლობალურ დათბობას ხო მაქამდე მიყავ ხარ საბოლოოდ ანუ გამყინვარებამდე ხო, ანუ იმიტომ რომ რაღაცები იცვლება და რაღაც ხო? ანუ მაგას იძახიან. ვინ იძახის მაგას? კაი, არ ვიცი, კაი, თუნდაც გლობალურ დათბობა, ანუ რადიკალურად კლიმატი სულ იცვლებოდა თავის ისეც რა, ჩვენ ვაჩქარებთ, მაგრამ ხო და პრობლემა არის მაგაში, ვატო, ინდუსტრიული რევოლუციის დროს რო დაიწყო, რაც შენ ზრდა გქონდა იმის რა ქვია, ნახშირორჟანგის გამოყოფაში, ექსპონენციურად ბევრია 100-ჯერ და უფრო მეტჯერ ნებისმიერ სხვა ტემპერატურის მატებაზე და რაც კი ოდესმე არსებულა ტემპერატურის მატება, თუ არ ყოფილა რაღაც ასტეროიდის დაცემა, ან რაღაცა ეგეთი, ეგ მოვლენები რო უგულებელყო, ასეთი პრეცედენტი უბრალოდ არ ყოფილა. და ძალიან სწრაფად იწევს წყლის დონეები. უცებ რო დაიწიოს? რატომ დაიწიოს უცებ? ეგრე არ მოქმედებს. უცებ. ხო, მაგრამ რატო? ყველა ის რაც გქონდათ, რა ქვია, პროექცია, როგორ შეიცვლებოდა კლიმატი სერიოზულ მეცნიერებაში და სამეცნიერო ლიტერატურაში, ყველაფერი ზუსტად ისე ხდება. და გლობალური დათბობის მოდელი არის უმარტივესი, არ ვიცი, მეხუთე კლასში გაიგებ ისეთი მარტივი რაღაცა არის. რატო არ უნდა გჯეროდეს? ძალიან, ანუ პრობლემა იცი რა არის, ძალიან პოლიტიკური არის რა, ანუ პოლიტიკური. რას ქვია, რა თქმა უნდა პოლიტიკური არის. ყველაფერი პოლიტიკური არის. ანუ ის ჯგუფები მაინც დრონებით იცავენ გლობალურ დათბობას, ძალიან ცალმხრივად უყურებენ რა, რომ ანუ არა, არ უყურებენ. ყველაზე, არა, იცი როგორ, კაი, გასაგები არის, ძალიან დიდი პრობლემა, კაი, ძალიან დიდი ისაა, ასე შემდეგ. რამდენ ხანში იქნება დიდი პრობლემა? მე შემაწუხებს, ან მე თუ არ შემაწუხებს, მე არ მაინტერესებს, მე როგორც ადამიანს, ახლა, ნუ იძახი რამდენიც გინდა, მაგრამ მე თუ უფრო დიდი პრობლემები მაქვს, ანუ რამდენი დიდი არის ეგ რა. კაცობრიობის გადაშენებაზე დიდი პრობლემა რა გაქვს? ბიჭო, კაცობრიობა გადაშენდეს მილიონ წელიწადში, მე ვცხოვრობ 100 წელი მაქსიმუმ. ჩემ 100 წელიწადში რა შემეხება? გლობალური დათბობის შედეგები ახლაც არის და ის შედეგები რაც არის ყველაზე მეტად და ყველაზე მძაფრად აისახება იმ ხალხს, რომელსაც არანაირი წვლილი არ აქვს გლობალურ დათბობაში. მაგალითად, ზღვისპირას ცხოვრების საზოგადოება და უმეტესად გაჭირვებულ ქვეყნებზე აისახება ყველაზე საშუალო. ზღვისპირას. ნუ ემპათიას და რაღაცა სხვა ადამიანებისადმი ეგ არაფერი. ემპათია არ მაქვს, როცა ჩემ დამიმოქს პირველ რიგში და ჩემს გარშემო ხალხთან და ახლა მე არ მეხება და ქართველებს არ ეხება და რა მნიშვნელობა აქვს რა? ან შეიძლება ეხება კაი ბათუმში და უფრო ახლოს ვინც არიან რა, მაგრამ გადმოსახლდნენ უფრო ახლოს ნაპირთან, ანუ რა არის უფრო დიდი პრობლემა, ანუ შეიცვალა მეთეთ კლიმატი, ანუ მე რო უბრალოდ რა ვიცი, აი, მაინც გლობალური დათბობა მოხდა, მე რო გავუმკლავდე მაგას, უფრო დიდი პრობლემა იქნება თუ ანუ უფრო დიდ უხერხულობას შემიქმნის თუ ეხლა რო პროსტა არ ვიცი, მე ვაფშე როგორ უნდა შევცვალო, მაგრამ მთელ გლობალურ დათბობას და იმას ყველაზე დიდი წვლილი აქვს ჩინეთს და ამერიკას ფაბრიკებს რა, ანუ ყველაზე დიდი წვლილი ადამიანებს არა რეალურად ეს ინდივიდუალებს და მე რა უნდა გავაკეთო, მაგრამ ვერც ვერ იზავ. რა შუაშია? როგორ ვერ იზამ? პირველ რიგში იმ ქვეყანაში რომ უშცხოვრობ, უნდა მოითხოვო რომ დაიწყოს გადასვლა უფრო ისეთ ენერგიებზე. წვლილი აქვს. საქართველოს ძალიან პატარა წვლილი აქვს. რა მნიშვნელობა? თან ისეაც საქართველოში ხო წყლის ისენი გვაქვს, ისეაც ძალიან მწვანე იმიდან ვიღებთ ენერგიას. არა, მარტო წყლის ისინი არ გვაქვს, სხვა ადგილ ძირითადად ძალიან ბევრ ენერგიას, ელექტროენერგიას მაგალითად ვყიდულობთ. და მე რა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო, პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწრაფოდ უნდა მოხდეს მაქსიმალური რეფორმა.
თელის ენერგიული ინდუსტრიის თლიანად ანუ გადავიდნენ ბირთვულ სადგურებზე მაგრამ ეგ რეფორმა არ მოხდება სანამ ანუ cost-ა ისა რა ეხო ნავთზე არიან რა და მაქედან მოდის რა ძალიან ბევრი ანუ სანამ ნავთი იქნება profitable და იქნება in access რა ხო ბევრი აქვს რა სამ ბევრი აქვს და ანუ მომგებიანი არის მაგამდე არ შეიცვლება რა და თან ტექნოლოგია ძალიან მალე ვითარდება რა ანუ თუნდაც ეს solar panel-ები ეს მზის რაღაც პანელები რო არის ასე შემდეგ ძალიან მალე ვითარდება რა და ეხა რო იყიდო და 10 წელიწადში უცებ ისეთი ანუ ან 1 წელიწადში 10-ჯერ უფრო სწრაფი ან 10-ჯერ უფრო უკეთესი გაკეთო და უფრო იაფი ანუ აი ეგ არ უნდა ხალხს რა და შენ თუ ეხა დებ ფულს განახლებად ენერგიაში და ეგეთ რაღაცეებში შენ იღებ რისკს რა პირველი ტიპი ხარ ანუ შენ უფრო ძვირი დაგიჯდება რა ვიდრე იმ ტიპს რომელიც შენ შემდეგ იზავს რა და ყველას უნდა რომ შემდეგი იყოს რა არავის არ უნდა რომ პირველი იყოს რა ხო და საქმე ყველას უნდა რომ ყველაზე იაფი და ის როცა იქნება ხო და ერთი საქმე იმაშია რომ ყველას ეგ არ უნდა იმიტომ რომ ადამიანების უმეტესობა გაგიკვირდება და წუხს მაგალითად იმბეძე იარსებს თუ არა ორგანიზებული სიცოცხლე დედამიწაზე ანუ ცოტა შემაწუხებელი ფაქტია ეგ ან იმაზე იქნება თუ არა უზარმაზარი იმიგრაციის პრობლემა სხვა შორის ეხლა ამერიკაში პრობლემა იმიგრაციის რაც არის ნაწილი და საკმაოდ დიდი ნაწილი მექსიკელი იმიგრანტების იმიტომ მედიან ამერიკისკენ რომ მათ ფერმებზე ის არის გვალვა რომელიც არის პირდაპირ არის პროექციები ამ გლობალურ დათბობის და მიდიან ამერიკაში. ძალიან დიდი ისა ხა პირდაპირ პროექციები მაგის რამე ის არის? რა თქმა უნდა სამეცნიერო კვლევა არსებობს აი ტრილიონი. რატო გაგიჩნდა ეგეთი სკეპტიციზმის რა ბენ შაპიროს უყურე ისე თუ რა ხდება? არა ზოგადად სკეპტიციზმი მაგრამ არა ვიცი რომ ვიცი რომ წვრილიც გვაქვს. ანუ რატო უნდა გქონდეს ეგეთი ვიწრო სოფხედელობა არმიისთვის რომ მე მკიდია დანარჩენი რა მოვა მილიონობით ადამიანს რაღაცა სამხრეთ ამერიკაში მთავარია მე დღეს ჭამა ჰოთ-დოგი ანუ რა ლოგიკა ეგ არის რატო უნდა გქონდეს ეგეთი როგორ არის შენი თქვი ამ წამს ერთადერთი რაც ვაღალობ ჩემი თავია და ჩემ უშუალო გარემოცვაში რაც ხდებაო და შენ მიერ მოხმარებული პროდუქტებს რო ხალხი კვდება იმაში ეგ არ გაწუხებს ხო არა მე არც ანუ ის როგორ თემა არის პროსტა როგორია არანაირი თემა არ არის ანუ მდგომარეობა გლობალური დათბობის არის კატასტროფული და მუდმივად ცდილობენ მათ შორის ის ნავთობ კომპანიები რომელსაც მეცნიერებს იქირავენ რომ მოიტყვონ პირდაპირ და ამის ფაქტები არსებობს და შემიძლია კი არის ხო ვიცი ვაფშე ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რომ დავდეთ პოდკასტ მოვიყვან შესაბამის წყაროებს იმიტომ რომ ახლა იმ კომპანიის და მეცნიერის სახელი არ მახსოვს არა ეგ აშკარა ეგ ანუ ყოველი არის ძალიან იმ კომპანიებმა იციან ძალიან კარგად რაც მოხდება და ყველაზე კარგად მაგათ იციან მაგრამ მათი იდეოლოგია ისაა რომ მე მექნება ახლა 2 მილიონით მეტი და ხო და მე მაგას ვამბობ რომ ეგ არის შესაძლებელი თავიდან ბოლომდე ან გადავშენდებით და მორჩა მაგრამ მე იმის მომენტი რომ ბროდეს კომპანიები არ შეიცვლებიან რა ან როგორი ხარბებიც არის ხო არ შენზე და ჩემზეა მე და ხალხზე რომ შევცვალოთ სისტემა რომელშიც მე არ მჯერ ეგეთი რაღაცის რა რომ ხალხისგან იცვლება ან ფული ცვლის რა ანუ თუ მომგებიანი გახდა ბიჭო აი 30 დღეა უკვე იმას ტიპს აპროტესტებენ და არ გადადგა და ანუ არ იცვლება რა ხო არ იცვლება აშკარად კი მაგრამ სოფლიო როგორ შეიცვალა რა გახდა მომგებიანი რა გამხდა მომგებიანი ბიჭო არა ჩემზე რო იყოს მე ყველაფერს განახლებად ენერგიაში გავაკეთებდი პირდაპირ იმიტომ რომ მე ფული არ მაინტერესებს ჩემთვის თავარია რომ ანუ სუფთა ფორმის ენერგია გქონდეს მაგალითად რა მე ვიცი რომ ამ რეალობაში მე ან ესე ინდივიდუალურ ადამიანს რამე შეცვალო ძალიან რთული არის ინდივიდუალური ადამიანმა არ უნდა შეცვალო საქმეც მაგაშია საქმე არის კოლექტიურ მოქმედებაზე რომ კოლექტიურად უნდა შევცვალოთ ადამიანება რაღაცა რომ მაგრამ ან პრობლემა რა არის ძირითადად ანუ რასაც იძახის ხოლმე ხალხი და რასაც არის ხოლმე გამახვილებული არის რომ ვაიმე რაღაც აი შენზე არის რა რომ იყიდე ელექტრომანქანა იყიდე რაღაც ისეთი მანქანა რომელიც ანუ ნავთზე არ არის მთლიანად და თითქოს მანქანები არის პრობლემა რეალურად ყველაზე დიდი პრობლემა არის ეს ფაბრიკები და ეს ამ შეფ საქართველოში მანქანები არის პრობლემა იმიტომ რომ საქართველოში ბენზინს რასაც ხმარობენ ტყვია და რა ვიცი ისეთი რაღაცები აქვს გარეული რომელიც ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში აკრძალული არის და არც ერთ ქვეყანაში არ აძლევენ უფლებას რომ გაყიდონ ეგ ნავთი და საქართველოში რა თქმა უნდა ეგ ნავთი შემოაქვთ იმიტომ რომ ყველაზე იაფი არის და რა თქმა უნდა ყიდიან უფრო ძვირფასად ვიდრე ჩვეულებრივი ნავთი რომ შემოდიოდეს რა ან შემო ამით იაფადაც ყიდიან კიდევაც იმიტომ რომ ხალხი ღარიბი არის პროსტა და ანუ რატო ვიძახდი ამდენ რაღაცას იმიტომ ვიძახდი რომ პიროვნული პასუხის გლობას რო აწვევიან რომ აი ელექტრომანქანები და მაგით არ შეიცვლებაო და კი მაგაში გეთანხმები აბსოლუტურად მაგრამ ამით ისე საქართველოს ეგეთ რაღაცებს შენი რა ქვია ჯო როგენის
კასტა და ის პითერეთია და ეგ ხალხი აწვევა. ხო, გონიათ გონია ტიპს რომ ელექტრომანქანა აქვს და всё გლობალურ დათბობა აღარ მოხდება. ანუ ყოველს დიდი პრობლემა არის ფაბრიკები და შენ თუ გინდა რომ ეგ შეცვალო, უნდა იყოს ძალიან დიდი ორგანიზებული შეტევა პირდაპირ ანუ ამ ხალხთან ვისაც აქვს ძალიან ამ ორგანიზაციებთან. არის მაგის ზართულია, იმიტომ რომ ეს ამ ორგანიზაციებს აქვს ყველაზე მეტი ფული და როგორც თუ იქირავებენ ამ რა ვიცი ტიპებს, მეცნიერებს ასე შემდეგ და ანუ იმდენი ძალა აქვს რომ ცხოვრება ეგრე იყო მანამდეც კი ნამდვილად რთულია და არავინ არ იცის რა მოხდება, მაგრამ აი ამერიკაში რაც არის მაგალითად Green New Deal და ეგეთ რაღაცები არის ძალიან სერიოზულად ორგანიზებული საზოგადოება, რომ რამე შეცვალონ მიუხედავად პროპაგანდისა და ტყუილებისა და რაღაც მემარჯვენე იდიოტიზმებისა, რა ეგ გლობალური პრობლემა, გლობალური პრობლემა. ჩემს ეგრეთ არ უნდა იყოს მემარჯვენე იდიოტიზმი. ჩემს და ნუ აბსოლუტურად მემარჯვენე იდიოტიზმი არის. ბენ შაპირო არის მემარჯვენე იდიოტი, ჯორდან პიტერსონი არის მემარჯვენე იდიოტი და ეს ხალხი ვინც მაგათ უსმენენ, ეგენიც არიან იდიოტები, იმიტომ რომ მათი ბრალი არ არის იდიოტები რო არიან, უბრალოდ ვერ ხვდებიან თვითონს რომ იდიოტები არიან. მაგრამ ეს ელემენტარულ მეცნიერებაზე. მე ვისრას ვეძახე ყველას კიდია, იმიტომ რომ 20 კაცი უსმენს ამ პოდკასტს. ხო, მართალია, მაგრამ ანუ როგორი თემა არის უბრალოდ ანუ პრობლემა ის არის რომ იმ ადამიანებს უნდა მოусმინო რა, იმიტომ რომ ხანახან უბრალოდ ის არის რომ სკეპტიკურები არიან რა, ნუ მემარჯვენეები ამერიკაში ვიძახ კონკრეტულად რა, ძალიან შემთხვევა არის რომ არენდობიან პროსტა მთავრობას და არენდობიან არავის authorities რა, ანუ გონიათ რომ ყველაფერი არის იმისთვის რომ ხო და ეგ ტყუილი არის. საქმე იმაში არის. ძალიან ხშირად რეალობა არის, ძალიან ხშირად მართლა რაღაც ავტორიტეტის ავტორიტარიზმის პრობლემა მანდ არ არის. ანუ უბრალოდ ისე არის გაკეთებული პროპაგანდის და ამხელა ტყუილების და აი ბენ შაპიროს და ჯო როგანის კასტისნაირი ხალხის პრობლემა ის არის, რომ მიდის აბსოლუტური დისკრედიტაცია რეალურად ლეგიტიმური იმების და ეუბნებიან, რომ შენი მთავარი მტერი არის მთავრობა და იმ მთავრობა რომ გადაცახად შეუმცირებს რაღაცა მულტიტრილიარდიან კომპანია, ავტომობილ კომპანიას, ის შემთხვევაც კარგია და ნუ მე რა და გააუქმებს იქ რა ქვია ტრამპის ადმინისტრაცია ყველანაირ კვლევას კლიმატის ცვლილებაზე და ასე შემდეგ. ანუ ეგ არის ტყუილი, რომელსაც უნდა ებრძოლო. ნუ ჯო როგანის როდესაც გააქვს ეგეთი პოპულარული პოდკასტი და მოყავს სტუმრები, გააქვს ნაწილობრივი პასუხისმგებლობა. იმიტომ რომ ხარ რეალურად საჯარო პირი და იმ იდეებს, რომლებიც ხალხი ის შენ, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვის მისცემ პლატფორმას. ჯო როგანს რომ იყავს სტუმრად და 2 საათი არ არის ეგრე. ყველას უნდა მისცეზე არ არის. მე აი მაგალითად მე პირადად პლატფორმას ამ პოდკასტზე ძალიან წინააღმდეგი ვიქნებოდი რომ ვიღაცა მოვიდეს და ნაციზმი ამიხსნეს რატოა კარგი. ხო ხტები რას ცვლაპარაკობ? ბიჭო, ყველანაირი ტიპი უნდა პირიქით ან თუ არის ნაცი რა ვიღაცას რომ მოუნდეს ვინც არის წარმომადგენელი ძალიან არასწორი იდეოლოგიის, ეგეც უნდა ყავდეს პოდკასტზე, იმიტომ რომ შენ როცა ანახებ მაგ ადამიანს და შენ როცა ელაპარაკები, შენ შეგიძლია დეკონსტრუქცია გაუკეთო მაგის არგუმენტებს და დაანახო რამდენი სულელია და მე ხალხი დაინახავს მაგას. კი ბატონო, ეგ შეიძლება, მაგრამ მაგას ჯო როგანი მაგალითად არ აკეთებს. ხო, არ აკეთებს, იმიტომ რომ არ აქვს ხოლმე. არა, იმიტომ რომ ჯო როგანი თვითონ არ არის მაინც და ჭკვიანი ადამიანი და მეორეც ერთი როცა მოყავს ხალხი იმაზე, უბრალოდ ელაპარაკება როგორც მეგობრებს. როდესაც მოყავს ბენ შაპირო, რომელიც არის ჩვეულებრივი ჰომოფობი, რომელიც არის ქსენოფობი, რომელიც უარყოფს ყველა შესაძლო მეცნიერულ კვლევას და რომ მოყავს ეგეთი კასტა და უღიმის და მე პარტიები აქვს უკანა ეზოში და ამას მილიონობით ხალხს აცნობს ისეთ თითქოს რაც წყვებიან არის სიმართლე და ეს კაი ტიპია და არ ცდილობს რომ შეეკამათოს ისე რომ ძალიან მავნე იდეების დისკრედიტაცია გააკეთოს. ეგ არის ჩვეულებრივი მავნებლობა. ანუ მეც რომ მოვიყვანო აქ ნაცისტი და რომ უთხრა რომ აი ეს ნაცისტი კაი ტიპი არის. ეგ არ იქნებოდა სწორი საქციელი ჩემ. არ ვფიქრობ რომ მაგის გამო ციხეში უნდა დამიჭირო, მაგრამ სწორი არ იქნებოდა. მოусმინო, ჩემს და მოусმინო ეგ ადამიანს და უნდა, ანუ იმიტომ რომ იცი როგორ თემა არის. მაგ ადამიანს თუ ყავს რაღაც ფოლოვერები, ანუ ერთი ხო არ არის, ანუ რაღაც ადამიანს რაღაც აზრი რო აქვს, ანუ რაღაც აზრს მიყვება, ხო? და ბევრი ადამიანი მიყვება მაგ აზრს და მაგ ადამიანს რო უგებ, მე ხვდები სხვები რატო ფიქრობენ ეგრე და ანუ ეგრე უფრო მეტად უგებ, იგებ რა. მოსვენის წინააღმდეგი არ ვარ მაგას ვამბობ. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ თუ ეგეთ ხალხს საჯარო პლატფორმა ეთმობა, უნდა მოვალეობა იმის, ვინც ეპადიშება დაუშვათ სტუდიაში ის არის, რომ მაქსიმალურად დაუპირისპიროს მის იდეებს საღი აზრი. იმიტომ რომ წინააღმდეგ ამ ნოტაზე ლევან ვასაძეს ვიწვევთ ჩვენს პოდკასტში, თუ შეიძლება დაგვაკავშირეთ კონტაქტის დეტალები თუ გაქვთ ვინმეს, ჩვენ გვჭირდება ვასაძე პოდკასტზე და უნდა გავასწავლდე, ანუ მე მაქვს კონტაქტი გააძლიერე და მოვიდეს.
მოვიდეს. და დეკონსტრუქცია გავაკეთოთ. რის დეკონსტრუქცია? არ ვაპირებ ლეონოსიზესთან კამათს, ანუ ეგეთი კამათი უბრალოდ კამათი არ პირით უნდა მოусმინო, ანუ საინტერესო იქნება რა. ჯერთი ლეონოსიზეს უფრო ისეთი პლატფორმები აქვს, როცა ხალხს ეკონტაქტოს, ანუ ხალხს ესმის მისი აზრი, ის პრობლემა არ აქვს, რომ რას ამბობს და მისი სათქმელი ხალხს არ ესმის. ანუ არც მე ვერ ხედავ რატომ უნდა მოვიწვია ლეონოსიძე, როცა შემიძლია მოვიწვია ვიღაცა ვისაც უფრო მეტ პატივს ცემ. ბიჭო, ისე ძალიან საოცრებაა ლეონოსიძეს რო უყურებ ხოლმე, საშიში სახე აქვს, რაღაცნაირი გამომეტყველება აქვს სულ სახეზე შეშლილი. ო, იქნება, იმიტომ რომ გონია რომ ქვეყანას უნგრევენ და ხვალ აპოკალიფსი იქნება და ხო მე რომ ჯეროდეს მაგის მეც ეგეთ სახე აპოკალიფსი არა, მეორედ მოსვლა. ხო, ელოდება მაგ მეორედ მოსვლა. აი, ელოდეს თავისუფალი ქვეყანა. შეძლების დაგვარად. არა, უბრალოდ ეგ ბოლდროს ვამჩნევ, რომ ძალიან დიდი პრობლემა გახდა ამ ძალიან მყრალი და რადიკალური იდეების აი ნორმალიზება. აი დეივიდ რუბინის შოუ რაც არის და რომ მოყავს ტომი რობინსონი ინგლისიდან და ისე ელაპარაკება თითქოს რაღაც დიდი ხნის უნახავი მეგობარია და ეუნება და ეს შენ ხო არ ხარ ახლა სექსისტი, ეს ხო ლიბერალური პროპაგანდაა და ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ იმას აკეთებს, რომ ხალხი, რომელსაც წარმოდგენა ექნება, რომ ეს ლიბერალები და სკოლის კამპუსები ამ ავიწროებენ ამ თავისუფლად მოლაპარაკე ახალგაზრდობას, ავტომატურად სიმპათიებით ეწყობიან ამ რაღაცა ამზრზენი იდეოლოგიის ხალხს. და რაც დრო გადის ამ ინტერნეტთან ერთად და აი ეს პოპულარობა ისეთ ფიგურების ბევრჯერ ახსენე იგივე ბენ შაპირო ან იუთუბერები რო არიან სტეფან მოლენიუ და რაღაც ლორენ საუდერნ და გავსი კასტის ხალხი, რომლებიც რაღაც ემიგრანტები ცუდი და ხალხს აუპატიურებენ ყოველ მეორეს და ასე შემდეგ. ეგეთი იდეებს, როდესაც ავტომატურად ემიგრანტები ხო ქმნიან პრობლემებს, ანუ რაღაც ქვეყნებში ხო იწევს. რა თქმა უნდა, როდესაც მოსახლეობა იზრდება, ეგრე სპონტანურად არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნიდან კრიმინალი იზრდება. მაგრამ რაც უფრო საინტერესო არის, რომ ემიგრანტებზე თავდასხმები არის ერთი ორჯერ უფრო ხშირი ევროპაში, ვიდრე ემიგრანტების თავდასხმები იქაურ მაცხოვრებლებზე. და ორჯერ ხშირი რომ ამბობ, ეს ძალიან მცირე მაჩვენებელი არის. ანუ უბრალოდ რომ იგებ ტელევიზორში რომ აი ვიღაცა აი რო გაიგო მაგალითად რომ ვერაზე ვიღაცამ ვაკელმა არ ვიცი გაუპატიურა გოგო. ხო, ნუ კაი, გაუპატიურა რა მოხდა, მაგრამ მე რო გაიგებ რომ ვიღაცა არაბმა გაუპატიურა გოგო, რა, უნდა გაუშვათ არაბები, იმიტომ რომ ველურები არიან. სოროსი აფინანსებს რაღაც მსოფლიოს სიკვდილს. სოროსი რა არის? ვინ არის? ეგ ძალიან ხშირად იძახიან ხოლმე, ეს მემარჯვენეტიები ამერიკაში. სოროსი არის რაღაც ცენტრისტი, ის რა ქვია, ლიბერალი, ასე ვთქვათ, მილიარდელი, რომელიც აფინანსებს სხვადასხვა პროექტებს, ეხმარება იგივე მაგალითად ემიგრანტებს ან აფინანსებს ორგანიზაციებს, რომლებიც რაღაც თანასწორობას და ეგეთ რაღაცებს ავრცელებენ, არასამთავრობოებს მარტივად. მაგიტო არის, რომ დავუშვით რამე სოროს თუ აფინანსებს საქართველოში რამე LGBT თემისთვის. არა, რამე რაღაცა არის ღია საზოგადოება საქართველოს რაღაც მგონი სოროსი აფინანსებს, სოროსის ფონდი აფინანსებს. ვაუ. ხლა არ მგონი რომ თვითონ წყვეტდეს ვინ დააფინანსებს, ანუ ფულს აძლევს ვიღაცებს და ისინი წყვეტენ. რაღაც თვითონაც აქვს. არა, ყველგან რაღაცებს აფინანსებს. ეგ ახალი არ არის. უბრალოდ ამ ვასაძეს და მაგ ხალხს არ მოწონთ, იმიტომ რომ რაღაც აი გეებს ეხმარება და პროპაგანდა. ხო, ალბათ ეგრე. ხო, პროპაგანდა არის. ჩვენ უკვე გარჩეული გვაქვს ეგ მაგისაგითხე. შევთანხმდით რომ რა აღარ გავარჩევთ. შევთანხმდით რომ ხო პროპაგანდაა და ყველა გეიციხეში. ასე შემდეგ. თქმა უნდა. ბიჭო მეც რა აღმოაჩინე ცოცხლის წინ ინფორმაციას ვაგროვებ ჩემ YouTube-ის ჩანალისთვის, რომელიც მალე გამოცხადდება ალბათ. მალე იგულისხმება რომ ვერასდროს ალბათ, მაგრამ რატო? კი, ის მინდა რაც health ვიდეოების გაკეთება მინდა რა. და მე რატო ვერასდროს? რას მიკეთ? არა, просто ვიწერა ინფორმაციას ბევრს რა. პრობლემა ისე რომ ქართულად არ ვიცი ძალიან ბევრი ტერმინი რა და ძალიან ბევრი ტერმინის თარგმნა მიწევს. და გეხმარები მაგაში. თარგმნა ზართული არის. ვიცი ხო შეიკითხებით რა, მაგრამ
თარგმნა მიწევს ზამბიური ტერმინის რა და დაგუგლე ერთხელ რუს ჩემით რომ მომენახა და აღმოაჩინა რომ Khan Academy არსებობს ქართულად შენ იგიცოდი? კი რა თქმა უნდა ეს ცნობილი თემა არა ბევრმა იცის რომ Khan Academy არსებობს ზამბერი ჩემ მეგობარი მუშაობდა მანდობაში მართლა ხო ძალიან მაგარი ისაა იმიტომ მე ვუსმენდი რა ბიოლოგიის ძალიან კარგი ისენი აქვს ძალიან კარგი გაკვეთილება თან ნათარგმნია უკვე მეგონი ეგეთი თემაა რომ ნათარგმნია ქართულად და შენ პროსტა ნარაციას აკეთებ თუ რაღაც ეგეთი შეიძლება თემას გასაგებია ჯერ ვიღაცები არიან ვინც ცალკე არიან ხანდახან ვიღაცა ვინც თარგმნის და მე ვიღაც ვინც ახმოვანებს და ხატავს და რაღაც ზოგი თავისი თარგმნის და ვინც არ იცის არ ვიცი მე არ ვიცოდი პირადად რომ Khan Academy არის ძალიან ბევრი სასწავლო გაკვეთილები არის რა სხვა საგნების სწავლაში მათემატიკა, ფიზიკა, ბიოლოგია, რაც ეგეთ საგნებში ძირითადად მეცნიერებაში. მე მგონი მათემატიკით დაიწყო რა. მე ახსოვს ძალიან ადრე მარტო მათემატიკა ედოთ და მე ფიზიკა თუ ბიოლოგია დაამატეს. ეგ მაგარი MIT-ის კურსდამთავრებულია ეგ ტიპი. კი, ვიცი მე ვნახე, ბავშვი, მე ძალიან ადრე მქონდა ნახე მაგის ვიდეოები და ძალიან ადრე უყურებდი რაღაც ინდოელი ტიპი არა რა. ნუ ფერით თორ შეება ამერიკაში დაიბადა გაიზარდა მაგრამ ხო. ეგ ძალიან მაგარი ტიპია. ვაფშე ხან აკადემია რო არა, არ ვიცი. ხო, ძალიან გეხმარება სწავლაში, ანუ მეცნიერება, ანუ არც მაგამდე როგორ სწავლობდა ხალხი, მაგრამ რეალურად რა მე ხა ისედაც ისწავლე წიგნით. არა, კი, მაგრამ ძალიან ადვილებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხსნის და ძალიან გასაგებად. მასწავლებელი რომელიც შეგიძლია როცა გინდა მაშინ მოусმიო რა, ანუ აი და არა ის რომ კლასში პროსტ ზიხარ და ანუ იძულებული ხარ რაც ის 1 საათი იქ იყო რა, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება რაღაც დაღლილი ხარ ან ძალიან ადრე არის კლასი ან რაღაც რა. ის აი განათლების სისტემა რა უაზრობა არის რა. პროსტა ჩტომა რო გიწევს 5 საათი. 5 საათი გიწევს ჩტომა? ბევრად ნაკლები. სკოლაში. არ ვიცი, გააჩნია 8 გაკვეთილი იყო ხოლმე ჩემ ახალგაზრდობაში. სკოლაში. ხო, სკოლაში. ხო, სკოლებში. ბიჭო, აი ისე იმასაც ფიქრობდი უნივერსიტეტზე რაც პოდკასტს უსმენდი. არ ძალიან დავხვდივარ თემებზე. ვიღაცა ახსენა რომ უფრო ღრმად უნდა გავარჩიოთ ხოლმე თემებიო რა. ძალიან ისე არჩევთ რა გარედან. უფრო მაგისთვის რომ ღრმად გავარჩიოთ რაღაცები, ღრმად უნდა ვიცოდეთ. მგონი. ხო, ეგეცა. მგონი მაგ ასპექტში ცოტა მოვიკოჭლებთ. საერთოდ ღრმად რაზე შეგვიძლია ლაპარაკი? ანუ შედარებით. მაშინ რამე საიქედელაკების მკურნალობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. მე მაინც ღრმად მაგაზე არ შემიძლია. პოლიტიკური პოდკასტი რო იყოს, ეგ არ მინდა მაინც და არც რაღაც მეცნიერული. მონის ჯობი. ვიხტუნავთ. მონის ჯობია. კაი, და უნდა გადავხტეთ დამოვიწყარაზე უნდა. ძალიან მეტა პოდკასტი რო გვაქვს ამჩნევ მაგას. რო ვა რეფერენსებს რაღაცებს. ჩვენ პოდკასტს ვა რეფერენსებთ ჩვენ პოდკასტში. ჩვენ პოდკასტზე საუბრისას. აი, კიდევ ერთი საოცარი თეორია, ეს ვაფშე შეგვიძლია გავაკეთოთ სეგმენტი, რა ახალი სეგმენტი, რომ ვატოს საოცარი კონსპირაციული თეორიები სამყაროზე რა და რელიგიაზე და რაღაცებზე რა. წინაში ხო იყო რომ ეს ქრისტიანობა სოკოს კულტი არის თუ რაღაც რა. და შენ იცი რომ ის სცენა რო არის მოსე რო ბუჩქს ელაპარაკება ბიბლიაში. შენ იცი მაგაზე ეგეთი თეორია არის და ნარკოტიკის ამბავი. ეხლავე ტატო ხა ეს სწრაფად ნუ მიდიხარ პირდაპირ პოინტამდე. ის არის რომ ეგეთი თეორია რომ ეგ ბუჩქი იყო acacia bush. ეგეთი ბუჩქი არსებობს რა, არ ვიცი ქართულად როგორ იქნება, მაგრამ რა bush ინგლისურად? acacia bush და ან მოდეს acacia plant თუ რაც მცენარე რა, სავსე არის DMT-ით რა, ვაფშე ყველა ანუ ვაფშე რა ახსნათ რა, ეგ ყველა მცენარე შეიცავს DMT-ს რა აბსოლუტურად რა, ანუ ნებისმიერ ბალახისაც არ უნდა აიღო და რა ვიცი ფესვშიც და იმაშიც ყველგან არის DMT რა. და ზოგ მცენარეში უფრო მეტი არის რა, რაც ნომთელ რაღაც 1% და ზოგში 1% რა, რაც ძალიან პატარა განსხვავებები რა. ხო და acacia bush-ი არის ძალიან ბევრი რა და ლოკაცია სადაც ეს მოხდა რა და რა ვიცი სადაც ელაპარაკა ბუჩქს რა და ეს ბიბლიაში სადაც აღწერილი ძალიან ემთხვევა კი და მაგ ადგილას იზრდება რა ეს acacia bush რა, საკმაოდ ხშირი არის და ეგეთი თეორია არის რომ acacia bush პროსტ დაიწვა და ამის ბოლით
დაბოლდა მოსე და მოსემ DMT-ის ტრიპი დაემართა და ამ DMT-ის ტრიპში დაინახა ღმერთი, რაც ძალიან დამახასიათებელი არის DMT-ის ტრიპის რა DMT არის რა ნივთიერება არის ჰალუცინოგენი NN dimethyltryptamine თუ რაღაც რა არის ტრიპტამინი რომელზეც ძალიან დიდი რაღაც რა ვიცი ჰალუცინაციები აქვთ ხოლმე და ანუ ძალიან ბევრ რაღაცას ხედავენ და სადაც ხმარობენ ცერემონიებში სულ რაღაც ღმერთთან სულ ხედავენ რაღაც ღმერთს და სულ რაღაც ღმერთთან კავშირში არის რა და თან ხო რავი რო გავითვალისწინოთ ის რომ ეს ხე საკმაოდ ეს ბუჩქი საკმაოდ ხშირად იზრდებოდა და ის რომ მაგ ლოკაციაში საკმაოდ ხშირად იზრდება და რო ბოლდები და მოწია და ესა რა რა შემიძლია ძალიან ხსნის რელიგიას რა იმიტომ რომ როგორ უნდა მოიფიქრო ფხიზელზე რა ან ფხიზელზე როგორ უნდა დაწერო ბიბლია რა ანუ პროსტ შეუძლებელია ალბათ მოკლედ არა და ვაფშე ანუ რო დააკვირდე რა რასაც აღწერენ ხოლმე psychedelic trip-ებზე ძალიან ხშირად არის ხოლმე ჯოჯოხეთი და სამოთხე და ანუ რაცა ესეთი თემები არის ხოლმე რა რაცა ბიბლიური თემები არის ხოლმე ყოველთვის რა რა ვიცი შემიძლია ძალიან კავშირშია ყველაფერი ერთმანეთთან იმარა ეგ იმიტომ ხო არა რომ უბრალოდ ჩვენში არის ძალიან კულტურებშია ძალიან გამჯდარი ეს რელიგიური თემები თავიდან რომ თუ იყენებდნენ DMT-ს იქ როგორ იყონე და ამე არარელიგიურ კულტურებში რაღაც ეგ არარელიგიურ ხალხს არსებობდა არა ხო და იმას ვამბობ რელიგია ყოველთვის ძალიან გამჯდარი იყო ხოლმე კულტურაში და არარელიგიურ ხალხს რო აქვს ხოლმე ტრიპები ისინიც რამე სამოთხეს და ჯოჯოხეთს ხედავენ არ ვიცი სიმართლე რო გითხრა ალბათ არა რატო არა მე ვფიქრობ რომ შეიძლება ზოგი მაინც ფიქრობს იმიტომ რომ კულტურაში მართლა იმდენად გამჯდარია რომ შენ რომც ათეისტი იყო მაინც გაქვს ცნება ჯოჯოხეთის სამოთხე ყველა მულტფილმში და ყველა ფილმში და ყველგან არის რა ანუ შეუძლებელია რომ არ ფიქრობდე მაგაზე რა პროსტა ისე როგორც იდეა მე ის ვიცი აი ძილის პარალიზი რო არის ხო მაგაზე ცხოვრე რომ აი უცხო პლანეტელებს ხედავენ ან რაღაც ხალხს ან და ვინც რელიგიური ხალხია ძირითადად ისინი ხედავენ ხოლმე აი ღმერთს და ეშმაკს და ეგეთ რაღაცებს რა ვიცი შეიძლება ისე რაღაც ის იყო მაგაზე ის იყო ხო რაღაც ანუ სტატისტიკური ის იყო რომ ძირითადად არის რომ ვიღაც ისიქ იმას გრძნობენ რა ქვია თითქოს ვიღაც არის რა ძირითადად ეგეთი ანუ ხო რომ ვიღაც სხვა არის შენ გარდა დაუშვათ ოთახში ან ეგეთი გრძნობა უჩნდებათ ხოლმე ძილის პარალიზის დროს მაგრამ ხშირად ის ადამიანები რომლებიც რელიგიური არიან ხოლმე აი ხშირად ხედავენ რომ აი ეშმაკი დაინახეს ან ღმერთი და ეგ ძილის პარალიზის ისინი ნახატებიც არის სხვა შორის რაღაც ნახატია რაც ხალი უმოძრაოდ წერს და რაღაც შავი ეშმაკია ზის თუ რაღაც და ფიქრობენ რომ ეგ ნახატი მაგ ძილის პარალიზს ეხება. იმიტომ რომ ვერ მოძრაობ და რაღაცები გახატა. არ ვიღაცა რენესანსის მხატვარი იყო მგონი არა. და გონიათ რომ ძილის პარალიზი. ხო, მგონია რომ მაგას ახს. ყველა ხელოვანს რაღაც პარალიზი აქვს რაღაცაში. ძილის პარალიზი თუ არა რაღაც პოლონერია და რაღაც მგონი 25%-ს აქვს. მე არასდროს არ დამართნია. ერთხელ მაინც ცხოვრებაში თუ რაღაც ამასთან. მე ერთხელაც არ დამართნია ცხოვრებაში. ძალიან სწორად დასაც დამართნია. შენც ხო ხშირად? მე ხშირად მქონდა ერთ პერიოდში. უძილობას ახლავს ხოლმე თან. მე უძილობა მქონდა, მაგრამ ერთხელაც არ მქონია ეს ძილის პარალიზი. მე არასდროს ვევედ ისეთი სიზმარიც არ მქონია, რომ აი კარგად ძალიან კარგად რო ხედავ და აი რო გრძნობ რო თვითონ ნამდვილი არის რა. ეგეთი სიზმარიც არ მქონია არასდროს. ყოველთვის ძალიან blurry არის რა, ყოველთვის ძალიან რაც მალე შევდივარ და გამოდივარ სიზმრიდან და რაღაც. ხო, ზოგს მომენტალურად თავიწყა. ой, ის არ ვიცოდი რომ ძალიან ბევრი სიზმრებს მარტო შავ-თეთრად ხედავს. ეგ ნამდვილად არ ვიცოდი, არ დავკვირვები ვარ. ხო, მე არ ვიცი, ზოგი ეს რამე გენეტიკური რაღაც ის არის, რომ სულ შავ-თეთრად ხედავენ თუ ხანდახან შავ-თეთრად და ხანდახან ფერად. არ ვიცი რა ის არის, ახსნა მაგის, მაგრამ ორს ვიცი რაღაც ნაწილი ადამიანებს ამბობენ რომ მხოლოდ შავ-თეთრად ხედავენ სიზმრებს. ან შეიძლება მხოლოდ შავ-თეთრად ამახსოვრდებათ, რაც კიდევ უფრო უცნაურია, მაგრამ. კაი, კიდევ DMT-ზე რო გავაგრძელოთ რა, როს ეს მოსე და ყველაფერი. ეგეთი თეორია არის და ეს ეგ ძალიან საინტერესო არის. და რაზე არის დაფუძნებული? ვაფშე რომ მოусმინო ძალიან ბევრი ვიდეოები YouTube-ზეც რა
near death experience-ები, რომ ვიღაცები ვინც მოკვდნენ და მერე რომ ბრუნდებიან ცხოვრებაში, ანუ ეგ არის გული უჩერდებათ, ხო? იმენე მკვდრები არიან კლინიკურად. ხო, კლინიკური სიკვდილებიან. რაც პერიოდი ჩერდება. ხო, კლინიკური სიკვდილი და მერე ისევ ცოცხლები. ნუ მაგათ აქვთ ხოლმე აღწერილი რა მე რა გამოცდილება ქონდათ და ძალიან ბევრი რაც თეთრ ტუნელში გავიდი და რაღაცები რო არის რა. მაგრამ რომ მოსვინო მთლიანად როგორც აღწერენ რომ ჯერ რაც ბზუილის ხმა ეს გაესმით ყურში რა და მე ძლიერდება და მე უცებ სულ მთლიან ყველაფერს მოიცავს ეს რაც ხმა რა ringing is voice რა ეს ყურში მე ანუ აი რასაც ხედავენ როგორც გრძნობენ თავს აი ძალიან გავს DMT-ის გამოცდილებაში რაც გემართება რა ანუ ეს აღწერებით რა ანუ აი DMT-ის რო აღწერენ ახლოს სიკვდილის რაც გამოცდილებას თითქმის ზუსტად იგივე არის ხოლმე რა და მაგიტო ზოგი იძახის რომ DMT გამოიყოფა სიკვდილის დროს და მე მჯერა მაგ თეორიის რა ჩემი ძალიან ლოგიკური არის რა ჩემს მართლა როცა ვკვდებით მაშინ გამოიყოფა ადამიანებს სკوارი დამატებით საკონტ გავრცელებული ერთი მაგას ლაბორატორიაში გამოიყოფა ძალიან მარტივად თქვა კი და ისე რა ქვია კიდევ უდან დამატებითი მტკიცებულება ის რომ სიკვდილის დროს გამოიყოფა არის რომ თაგვებს რო კლავენ გამოიყოფა pineal gland-ში მაგ დროს ძალიან ბევრი DMT რა და ანუ ხوارი რო ვკვდები თაგვებსაც ჩემს და ძალიან ცხოვრების მთელი რაღაცა დასასრული culmination არის მართლა რა ანუ DMT-ის გამოცდილება რა ანუ არის ცხოვრების გამოცდილების culmination რა ანუ აი ყველაზე გამოსადეგია ალბათ მაგისთვის რომ სიკვდილის დროს გამოიყოს მაგრამ რატო გამოიყო თაგვებში სიკვდილის დროს ეგ მიზეზი ცნობილია კულმინაცია არის სიცოცხლის ეგ არ არის მეცნიერული ახსნა ну ხო ეგ არ არის მეცნიერული მე ვიცი რა გამოიყოფა просто ну ზომა რა pineal gland-ში გამოიყოფა რა pineal gland არის მე მგონი რაც ერთი უფრო ძველი რაღაცის ნაწილი რა ესე ხვლიკის თუ აი ხვლიკებთან საერთო რაც გვაქვს რა ანუ reptilian brain რა ხო არის რაც ეგრე რო აღწერენ ხოლმე რა reptile ხო ხვლიკი არის რეპტილია ну რეპტილიური გონება რა არის რაღაც უფრო შიდა გონება აი მედიტაციის დროს სადაც ჩადიხარ რა reptilian brain-ში გადადიხარ უფრო ნაკლებად რეაქციული და რაღაც არ ვიცი ნამდვილად ვწდებით კომბინაციას რო ვცდილობთ უფრო ღრმად გავარჩიოთ რაღაც თემა აი ნამდვილად ეს გვემართება რა ვერ გავიგე რა ანუ ამბობ pineal gland რა არის ჯალღუსისებრი ჯირკვალი ქვია ხო და ანუ reptilian brain არისო რა ანუ ეგრე იძახიან არ ჯორგენ ეგრე იძახის რომ ხსნის თვითონ DMT-ს რა ანუ ჩემი პირველი source primary source რაცა აი მე მგონი მორჩა კონსპირაციული თეორიები და DMT-ზე საუბრობენ ყველაფერი ვახსენეთ თითქმის რაც ვიცოდე კი ყველა შეთქმულების თეორია ყველა შეთქმულების თეორია შემდეგისთვის ახალს მოვიფიქრებ რამეს ახალ შეთქმულების თეორიას არა ჩემს საყვარელი მაინც ის არის რა ქვია მაგრამ ეგ უბრალოდ მიმია მაგრამ სასწილოა რომ ჩიტები ის არიან რა ქვია CIA-ის დაპროგრამირებული რობოტები ტრედები ჩიტები კი არა მე მგონი ეგ თეორია იქიდან მოდის რომ მართლა მუშაობდა მთავრობა მაგაზე ანუ არ გაუკეთებიათ რა თქმა უნდა არა გაუკეთებიათ კიდეც ის ანუ ვითომ ჩიტი და შიგნით კამერაა და ეგეთი რაღაცები დაუსვამთ არა ეტყობა არა კი მაგრამ შორიდან რო უყურებ შორიდან არ ეტყობა არ აკვირდები არ ვიცი ხო მაშინ ყოფ სიმართლე ყოფილა ისე კი მართლა აქვს კამერები არა კი მაგრამ ზოგადად ტრედები რო შექმნეს ვითომ იმიტომ დააპროგრამირეს რომ უთვალთ ხოლმე ხალხს მუდმივად მაგრამ ის საერთოდ ყველა შეთქმულების თეორიაში არის ხოლმე რაღაც სიმართლის არცვლები ანუ ზოგი შეთქმულების თეორია საკმაოდ ლოგიკურია რა ანუ ლოგიკურია მაგ იმის არსებობა რა ქვია შეთქმულების თეორიის ხო ყოველთვის რაღაც ჰოლ არის რა ანუ რაღაც ხრელი არის ლოგიკაში ანუ აი რაღაც ნაწილი ლოგიკის დარღვეული არის რა ანუ ირღვევა ხო მაგრამ აი ჩემთვის ყველაზე ისეთი უცნაურად საინტერესო შეთქმულების თეორია იყო ბობი ფიშერი ხო იცი მოჭადრაკე აი იყო ბობი ფიშერი მოჭადრაკე ეგეთი მსოფლიო ჩემპიონი იყო 73 წელს თვალს აი თვითონ ეგ ტიპი ამერიკელი ის იყო რა ქვია ძალიან ანუ ებრაელი იყო მაგრამ ძალიან ანტისემიტი იყო და რაღაც რა
და ისეთი კაპრიზები ქონდა ხოლმე, რომ მაგალითად ჭადრაკს თამაშობდა, ანუ ძალიან მაგარი მონჭადრაკია იყო მსოფლიოში ალბათ, ვინც კი არსებულა ერთ-ერთი საუკეთესო. მაგრამ ისეთი კაპრიზები ქონდა, რომ რაღაცებს ამბობდა ხოლმე რა, რომ ეს რუსები მაშინ საბჭოთა კავშირი იყო. ერთმანეთში შეთანხმდნენო თამაშებზეო რა, რომ ფრე თამაშათ ჭადრაკში, ტურნირებში. და ან რაღაცები ვის მოიგო და რაღაცა მაგას ერთად წყვეტნენო იმისთვის, რომ მე არ გამემარჯვაო რა, ან ფინალში არ გავსულიყავია. მაგას ძალიან დიდი ხანი რახან ეს ტიპი ძალიან ანტისემიტი იყო და რაღაცა ეგეთებს ამბობდა, ძალიან დიდი ხანი ამ ტიპზე ამბობდნენ, რომ ხო, გიჟია და ეგეთ რაღაცებს ამბობს. მაგრამ მე ეხლა ითვლება, რომ რეალურად სიმართლეს ამბობდა რა. ანუ მართლა საბჭოთა კავშირის მოთამაშეები ვინც იყვნენ, თან ათანხმებდნენ წინასწარ თამაშებს, რომ ეს ვერ გასულიყო რა. ფიშერს ვერ მოიგო. ეგ როგორ უნდა შეათანხმო, რომ ვიღაცა ვერ გავიდეს. ანუ ისე არის, რომ იქ ხო სხვა მოთამაშის შედეგებზეც არის დამოკიდებული რა, ჯგუფიდან ჯგუფში. ანუ მაგაზე წერია რაღაცები, ზუსტად არ მახსოვს როგორ იყო სატურნირო სისტემა. მაგრამ შევებოდნენ მაგას მართლა რა. ნუ კიდე რაღაცები რაც თქვა, ანუ მართალი იყო, რომ იაპონიაში ცხოვრობდა რაღაც პერიოდი და იქ დაიჭირეს და ამბობდა, რომ არაფერი არ დამშავებია, ძალიან დამჭირეს, ანუ просто ამერიკის საელჩო უთხრა ეგეც მართალი იყო და მე ამბობდა რომ ის CIA მithვალთვალებდა ბავშვობაშიო და მაგაზეც ემმებოდა რომ არა ის გიჟიო და მე ეგეც მართალი იყო. ეს რატო ბავშვობაში რატო უთვალთვალებდა? დედამისი იყო იმიგრანტი აღმოსავლეთ ევროპიდან და მამამიც ყავდა, ანუ ნამდვილი მამა ყავდა, რომლის შესახებ თქვენიც ფიშერმა არც იცოდა. და ეგეც აღმოსავლეთ ევროპაში იყო, ანუ საბჭოთა ბლოკში რა, კომუნისტურ ბლოკში. და ის უგზავნდა ხოლმე ამ ქალს ფულს ამ ბავშვისთვის. თუ რაღაც ეგეთი. და ის იყო რა ქვია. ანუ ახლა ცივი ომის დრო იყო რა. და ცივი ომის დროს CIA უთვალთვალებდა და ამ ქალს კითხავდნენ ხოლმე და რაღაც, მაგრამ რეალურად ცივი ომის დროს ეგრე ჭადრაკის სოფლიო ჩემპიონი რო იყო და რო გეგონოს რო არ გითვალთვალებდნენ, ეგ უფრო დიდი სიგიჟე იქნებოდა რა. ან ბოლოს იმ დასკვნამდე მივიდა ხალხი, რომ ნუ ფიშერი გიჟი არ ყოფილა, პროსტა ანტისემიტი იყო. ისე მე ძალიან მეგვირს თვალთვალზე რო ახსენე რა. ანუ საქართველოს თითქოს ნუ ეს მთელი აქციები და რაღაცები რო ტარდება, Facebook-ზე რო ატარებენ ამ აქციებს რა. იმედიაში Facebook იყო სულ თანამშრომლობს მთავრობებთან ერთად და რაღაც რა. და ანუ რაღაც ისრაელში და იმაში მოგონი ძალიან ბევრი რაც ჯგუფები პოლიტიკოსების და იმის ორდერით იხურება რა და რაც ევენთებს ხურავენ და ანუ არაძლევენ საშუალებას ხალხს რომ შეიკრიბონ რა და ანუ საქართველოში როგორ არ ახერხებენ მაგას რა და ანუ ხალხი რატო იკრიბ ანუ ამიტომ ალბათ მაგიტო იკრიბება ხალხი Facebook-ზე რომ არავის არ აუკრძალია რა მაგრამ ვერც ერთი სხვა ქვეყანა ვერ ახერხებს ამას რომ რაც ანტიმთავრობის რაღაცები მოაწყოს Facebook-ზე რა და ვაფშე ანუ Facebook-ის მესიჯების რო ბომბე ანუ თავრობას რო აქვს სრული წვდომა ყველა Facebook-ის მესიჯთან დაჟე ანუ ალბათ საკმაოდ დაბალი რანკის პოლიციელსაც რო აქვს წვდომა ყველა Facebook-ის მესიჯთან და ყველა პირად მიმონაწერთან რაც შენ წერ ხალხს ეგ როგორ არ ადარდებს იმიტომ რომ საქართველოში ეგ ანუ ეგ არც იმალება რა ანუ ეგ ძალიან ღიად არის რა რომ ანუ ყველა შენი მესიჯი Facebook-ზე რა ანუ არც სხვაგან არის მაგრამ აი ამერიკაში ცნობილია NSA და რაღაცა იტყუებიან არა ნუ პოლიტიკა თავრობა არ აღიარებს ბოლომდე არ აღიარებს ანუ ვიღაცამ შეიძლება მოიტყოს რომ არა მაგრამ ანუ ოფიციალური სამთავრობო დოკუმენტებია რომ კი ტელეფონზეც გისმენენ და ყველგან მოგისმენენ სადაც მოუნდებათ ანუ არის Snowden-ი მაგრამ ანუ არის ძალიან ბევრი სერვისი ან ძალიან ბევრი სერვისია რომელიც არ ხდება თვალთვალი რა და ანუ ძალიან ბევრი რა ვიცი ან stop repressed ქვეყნები იყენებენ რა ან ძალიან ბევრი encrypted პროგრამებია რა სადაც ანუ იდეაში Facebook-იც იძახის ახლა ანუ ვინმეს რო არ გონოს რომ Facebook-ი რო იძახის რომ encrypted არის encrypted ნიშნავს რომ რაც გასაღები ჭირდება რომ გააღო რა მოდი ანუ შენი ტექსტი არ არის ჩაწერილი როგორც ტექსტი რა ანუ შენი ტექსტი არის სინამდვილეში რაც კოდით ჩაწერილი და ანუ მაგ კოდის გასაღები მარტო შენ გაქვს და იმას ვინც კითხულობს მაგ მესიჯს და იდეაში ეგ არის ყველაზე უსაფრთხო ტიპი მესიჯების გაგზავნის რა იმიტომ რომ მაგ კოდის გატეხვა სჭირდება თვეები ძალიან ძლიერი კომპიუტერით და არავინ არ იწვალებს შენი კოდის შენი მესიჯის გასატეხად რა მაგდენს ხო მაგრამ თანამშრომლობს ეგ სერვისი აქვს ძალიან ბევრ იმას რა ანუ რა ვიცი ძალიან ბევრ რაღაცას აქვს Facebook-ს არ აქვს Facebook-ზე რატო უნდა დამალო აქციასაც რა ამიტომ რატო უნდა დამალო აქციას მაგრამ მე ჩვენ ხო არ ვაქვს რაღაც იმაში ჩრდილოეთ კორეაში კი ბანძ ქვეყანა ვართ მაგრამ ეგ ტოტალიტარული ქვეყანაც არ
ნუ კაი შეება მესენჯერზე იყო ის ვიღაც პოლიტიკოსების პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები რო გაავრცელეს. ანუ ვიღაცას რო გაუგზავნა ის ხალხი ვინც გააგზავნა ეგ კადრი მაგის გამო რაღაც დაიჭირეს და აჯარიმეს და ეგეთ რაღაც. ნუ პოლიტიკოსი თუ ხარ მით უმეტეს პოლიტიკოსი ხარ პროსტა დებილი უნდა იყო რომ ან ეგეთი მაღალი ფიგურის ადამიანი თუ ხარ Facebook-ს თუ ხმარობ ან არა პოლიტიკოსს არ უქნია. ვიღაც ადამიანმა გაუგზავნა ვიღაცას უბრალოდ რაღაცა ვიდეო რომელშიც პოლიტიკოსი იყო რა. კარგი. არა პროსტა ზოგადად რა ინტერნეტის უსაფრთხოება და შენ ინფორმაციის უსაფრთხოება არავის არ ადარდებს რა ანუ არავინ არც იცის თითქოს საქართველოში ამის შესახებ რა. მე პირადად არ ჩემი რამე სენსიტიური ინფორმაციის გაგზავნა რომ მომიდეს ვიხმარ DuckDuckGo-ს ან Steam-ზე მივწერ ვინმეს. Steam-იც არა მთლად უსაფრთხო მაგრამ Steam-ი საკმაოდ უსაფრთხო. დაჟე ის იყო რა ქვია. ICC იყენებს Steam-ს. იყენებს. და Xbox Live და რაღაცა. მაგრამ Steam-ს ანუ ჩემს და ტერორისტიან და ხმართა ტერორისტული ორგანიზაცია თუ ხმარობს უარს არიტყვენ თანამშრომლობაზე რა. მაგას არა თვითონ Steam-აც არის ის ვინ ხმარობს რა ეგრე არ არის. არა encrypted არის. მე მეთქვა Steam-ზე არც სახელია. Steam-ზე არც ინახება ისინი რა ქვია ინფორმაცია რაღაცას რომ იწერ მე ხრება სულ და დაჟე შენ ბაზაში ანუ encrypted-იც. არის ცდილობენ მაგაზე იყო. მართლა როგორც DuckDuckGo და ტორი და ეგეთ რაღაცები მანდ რო ფორუმებია ეგრე მუშაობს Steam-ის იდეაში. ხო, რავი, ანუ Google-ის იდეაში ნუ ეგ ცალკე საკითხია, რომ Google Maps-ში ყველაფერი იცის შენს შესახებ, ანუ წამდი სად ცხოვრობ, სამსახურში სად დადიხარ, ყოველდღე, ანუ შენი ლოკაცია ყოველ წამს, ანუ შენი GPS კოორდინატები ყველაფერი იცის თუ არ გაქვს გამორთული, რომ ანუ როცა არ არის ჩართული მაშინაც რომ დაყვებოდეს, ანუ ძალიან ბევრი ხო არის ტიპები რომ დარდობენ, რომ ჩიპს ჩაგიდებენ და ეს რაც ბიბლიური მეც რო კითხულობენ რა და ჩიპი გიდევს უჯიბეს ტელეფონი ქვია და ანუ მუდმივად შენი ყოველი კოორდინატი არის დაფიქსირებული რა მაგრამ ეგ თითქოს ეგ ნაკლებად ადარდებთ რა ანუ არ ჩაგიდებენ ჩიპს ან ჩადება არ გჭირდა შენით ჩაიდე ანუ ჯიბეში ჩაიდე ჩიპი რა ანუ შენით და შენი ნებაყოფლობით ყოველდღე დაგაქ რა ნუ არა იქ პრობლემა ის აქვს რომ მან პრობლემა ის აქვს რომ ჩიპს ჩაგიდებენ რომელსაც 666-ია წერი ეგ არის პრობლემური ისე არ არის პრობლემა თურმე ნუ ეგ ცალკე თემა არის და ნუ კაი მაგას ეგ просто ყველა იგუება მაგას რა რაღაც დროის შემდეგ რა რასიზმი GPS-ის ხმარება გჭირდება ხო მაგრამ ეგ საკითხი იყო შემდეგისთვის ახლა შენი საყვარელი სეგმენტის დრო მოვიდა ვატო კარგი მე ამჯერად მზად ვარ რადგან ვუყურე ძალიან კარგ ფილმს ასე კიდევ ფილმის ხმარებაზე მათე წინ შევცვალე არა Spider-Man Homecoming შენ გაქნა Homecoming წინა არის ეხლა არის After Home წინა არის Far From Home ხო Spider-Man Far From Home ახალი არა გერიო შენ ახე ეგ ფილმი არა მე არ მინახავს ბიჭო ძალიან კარგი არის უყურე და რა ვიცი ძალიან გასართო ნუ აქ კი და თქვენთან არ ვიცი არ ვიცი დაჟე ჩემზე John Wick-ს ჯობ მართალი ხა John Wick-ს ჯობდა ცოტა რთული სათქმელია რადგან Keanu Reeves ყველას გვიყვარს მაგრამ რა ვიცი ძალიან კაი და ესე როგორ უნდა შეადარო ეს просто ვადარება ანუ ერთ ფილმს მეორეს არნერი კავშირი რო აქვს ერთმანეთთან რა მაგრამ რა ვიცი ძალიან კარგი ფილმი იყო ანუ storyline ყველაფერი როგორც ვითარდებოდა რა ვიცი ძალიან კარგი ფილმი იყო ჩემს და ნებისმიერი ასაკის ნებისმიერი Marvel-ის ფილმს რატომაც არა რა ვიცი თმის ყველაფერს თუ ისე უყურებ რა რავენ просто გამოვტოვე გამომრჩა ანუ ხო რავი Endgames არ უყურე მაგალითად რა ძალიან დიდი ის არის ყველაზე დიდი ივენთი გამომრჩა ხო ყველაზე დიდი ივენთი გამომრჩა რა მაგრამ იმიტომ რომ შენც უყურე მგონი და სხვა ყოველ მუყურა და ანუ მე ისე დავრჩი რა რომ ანუ ძალიან გვიან რა ვიცი ალბათ просто DVD-ზე ან იმაზე რომ გამოვა მაშინ უყურებ რა ანუ ხო ალტერნატიული ენდინგი ხო გამოუშვეს მაგის ანუ ალტერნატიული დასასრული მაგ ფილმის რისიღაც და ახლიდან გამოუშვეს კინოში ამერიკაში არჩევ საქართველოში და იმაში არ გამოუშვეს მაგრამ ალტერნატიული დასასრული ხო შეუცვალეს დასასრული Endgames და ახლიდან გამოუშვეს იმიტომ რომ უნდათ რომ ნომერ პირველი grossing film რაღაც რო იყოს და ანუ მოუგოს რაღაც სხვა ფილმს რა და ახლიდან გამოუშვეს კინოთეატრებში ახალი დასასრულით ალტერნატიულით ნუ არ ვიცი რა ხა არ მგონი ბევრმა ორჯერ უყუროს მაინც საქართველოში არ გამოსულა ძალიან საინტერესო ტორენტით ჩავიწერე და რაღაც ბანს ხარისხში ხო მეც ტორენტით ჩავიწერე და უყურებოდეს მე მაგრამ ხო რა ვიცი ასე თუ ისე უყურებ რა
არ ვიცი, რაღაც ეს ბოლო ორი სპაიდერმენის ფილმი ძალიან მაგარი იყო, ეს ერთი ანიმაცია რო იყო. აუ, ეგ ყველაზე კაი. ძალიან საოცრება, აი ეგეთი ანიმაცია პროსტა, აი, რავი, ძალიან დიდი ხანი არ მეხოს. ისი თქმა მინდა, ანუ მაგაზე რა სწრაფად რო. ანუ დღევანდელი ბავშვები სპოილდ არიან რა, იმიტომ რომ იმდენი კარგი ფილმი გამოდის, დავუშვი, იმდენი კარგი თამაში და იმდენი კაი კონტენტი იდება ინტერნეტში და ყველანო ასე გამოდის რა, რომ რავი, ანუ ყურადღებას ყოველთვის ყველა ცდილობს ყურადღება წაგართვას რა და ანუ ყოველთვის ძალიან კარგი კონტენტი დევს. ჩვენ დროს სად იყო, ჩვენ დროს ანუ იმდენი დრო გიწევდა რომ კარგი ფილმი სამ გამოვიდოდა, ამ შეიძლება კინოთეატრში მისვლა ვაფშე ერთი კაი ფილმიც არ იყოს რა და ამ შეიძლება ერთი თვე ვაფშე ერთი კაი ფილმიც არ იყოს რა. და ანუ ბევრ უფრო დიდი წვალება გიწევდა დღევანდელ ბავშვებს რა, იმდენი ანიმაცია, იმდენი ისა სულ ნიჭიერი და ისეთი ხალხი მუშაობს ამ იმებზე. როგორ პოზიტიურ ნოტაზე ვამთავრებთ, კაი. შვიათია ჩვენ პოდკასტისთვის. მე კარგი რა გავაკეთე და ბეთანიაში ვიყავი, როგორც თქვი, მეგობართან ერთად. ბიჭო, წინასწარ ბეთანიაში არ იყავი? კი, ამჯერადაც ბეთანიაში ვიყავ. და ანუ წინასწარ ეგ არ თქვი, ყველაზე კარგი კუთხეში თუ რაცა გვაქვს. გონი კი, მაგრამ ამ კვირაში ყველაზე კაი ეგ იყო. რა ვქ. კარგი, შემდეგზე ტატო ფილმზე წავალთ ერთად. მე რო ჩამოვალ ერთად წავიდეთ ფილმზე და რამს მაგრამ მე ერთი და იგივეს ვერ ვიტყვი, სხვადასხვა უნდა ვთქვათ. ხო, სხვადასხვა ფილმებზე შევიდეთ. ხო, სხვადასხვა სეანსებზე შევიდეთ. просто ერთად მივიდეთ. კარგი, რამე ხარ გქონდა სათქმელი ტატო? მით შენ გამოირჩევს სულ აი ვერ გაცილებთ მოვედ მსმენელს რა, სულ რაღაც ახალი სათქმელი და სულ რაღაც ენთუზიაზმით ხარ სავსე რამე ხარ დაგჭა. მსმენელს მინდა უთხრა რომ ხო ამ გლობალურ დათბობაზე რო თქვი რაღაცა მინდა თქო რომ გავაზიარო თქო კომენტარებში. ლინკს დადა? მსმენელს მოუწოდებ რომ ეგ ლინკები ნახოს თუ აინტერესებს გლობალური დათბობა როგორც გლობალური დათბობა. ყველაზე დიდი როგორც ეგ საკითხი და მისი მნიშვნელობა. რეალურად YouTube channel-ი არის ძალიან კარგი. შენ არ გაქვს მაგაზე რამე დაწერილი? შენ ბლოგი არ გაქვს მაგაზე? გლობალურ დათბობაზე არა. ვაფშე შენი ბლოგი უნდა დავლინკოთ რა, რომ ანუ შენი ლინკი თუ უნდათ რა, ანუ შენგან ახალის გაგება თუ უნდათ, ანუ შენი ბლოგის ის რა ქვია, ლინკს ჩავაგდებ რა. რომ შენი წყაროც იყოს არ გინდა? რა ვიცი. რომ ჩვენი 20 კაცი რომელიც ამ პოდკასტს მსმენს. იგი 20 კაცი ალბათ კითხულობს კიდეც ასე. ნუ კარგი, ვინც არ კითხულობს, მაგათვის ბლოგსაც შეიძლება დავდოთ არის. და შეოდის იწყებ. რო ჩამოხო მაშინა გადაიღო? მე კი ჯანმრთელობის ვიდეო. რავი, არ ვიცი, ოდესმე გადავიღებ რა და მიდი მალე, დავიწყო, დავლინკავ ხოლმე და ჯანმრთელობის თემები იქნება თავიდან და მე შენ კონტენტის გაკეთება იქნება ჩემთან ერთად თუ შენად უხარ ისეთ გახარებული? არა, просто ხარს გიჭერ. ხარს მიჭერ. იმიტომ რომ ფიქრობდი რომ вообще entertainment channel რო იყოს просто რა, ანუ просто გადაობა რო იყოს, რომ გადაობა ვიდეოები რო ჩავიწეროთ, გადაობა პოდკასტი. იმენა ის არის რა ხო. მაგრამ ხო უკვე საღადაოდ გვაქვს ერთი წყარო რა და ხო სერიოზული კონტენტი. ხო და მისმინე ის რა ქვია, კიდე ჩვენ მაყურებელს მინდა, მსმენელს მინდა უთხრა რომ ძალიან წონს გამოხმაურება როდესაც გვაქვს, როცა წერენ Facebook-ზე, Twitter-ზე, სხვა channel-ებზე ძალიან მადლობელი ვართ რომ გვისმენენ, ძალიან მოგწონს ადამიანებმა საკმაოდ ისეთი კონსტრუქციული იდეები შემოგთავაზა, ისაც ასევე მადლობას ვიტყვი, სახელი არ მახსოვს. კი, მეორე ადამიანს Twitter-ზე, ანუ ჩვენთვის არ გამომიგზავნე, მაგრამ Twitter-ზეც მოგწერეს, დაგვიწერეს, მოვედ უფრო მეტი გამოხმაურება თუ შეიძლება გააძლიერეთ ის კომენტარები ასე შემდეგ. გკითხულობთ ყველაფერს, ვითვალისწინებთ და გისმენთ, გამოუშვით, გამოაფრინეთ. მით უმეტეს გამოაფრინეთ თუ ცუდი იქნება. მაგრამ თუ ცუდ რაღაცებს ცუდი სერია იქნება. თუ ცუდ რაღაცებს გვეტყვით ავტომატურად გბლოკავთ ასე რა. მარტო კომპლიმენტები. აგი თქვენ IP ადრესს დავბლოკავთ ვაფშე რომ ვერც მიაღწიოთ ჩვენს ლინკებამდე რომ ვაფშე ვერც მოისმინოთ პოდკასტი რა. ჰეითერები არ გვინდა ჩვენს პოდკასტში. არ გვინდა დიდება საქართველოს. დიდება საქართველოს. ნახვამდის მსმენელს.